TBC ბანკის დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე კიდევ ერთხელ აანონსებს, რომ სექტემბერში სამოქალაქო მოძრაობას დააფუძნებს. Როგორც ხაზარაძე სოციალურ ქსელში წერს, მისი მოძრაობის მთავარი მიზანი ღირსების დაცვა და ღირსეული საქართველოსთვის ბრძოლა იქნება. მამუკა ხაზარაძის განცხადებით უნდა შევეშვათ წარსულის კრიტიკას და ვიფიქროთ და ვიმოძრაოთ მომავლისკენ. გავაჯანსაღოთ ეკონომიკა, შევქმნათ სამართლიანი ქვეყანა და შეუქცევადი გავხადოთ დასავლურ ორბიტაზე გადასვლა.